ნუ ყველაფერს თავისი გადასახდელი აქვს. ეხლა ესე ავაწე. ამას უკვე ალბათ რაღაცა ცალკე შალითა გინდათ ან პატარა ჯიბეებია ესეთი, იმაზე გადასაკეთებული, შეგიძლიათ პირდაპირ ჩაერთო. უცებ ჩახსნით იარაღს ამოიღებთ, ამას დაკეტავთ რა. ეს უფრო სპეციფიკური რაღაცაა. ეს მოყვება, ორი მჭიდი მოყვება, ხო გითხარით? ამ ყუთში იდება კოლიმატორი ცალკე. აი ესეთი რამეები მოყვება. ანუ კონდახი ქვემოთ რაც არის, ტარი. აი ეს პლასტმასი ეხსნება და როგორიც გინდა შეგიძლიათ ისეთი ოფცია დააყენოთ, უფრო გამობეროთ, ხელი უფრო დიდი გაქვთ, უფრო ნაკლები გაქვთ, ან პატარა გაქვთ, მაგაზე მორგებულია რა. კოლიმატორს რო არ დაზიანდეს აი ეს კაუჩუკის რეზინის თავისი კაბურა მოყვება, აი ესე გავხსენი, ვთქვათ გამოვიყენე, მერე ისევ გავუკეთე. მტვერი და რაღაცა რო არ ჩავიდეს, ამისი დასაცავი აქვს. ადვილად ძვრება, აი მოვაძრე გავუკეთე. თავისით არ მოძვრება, იმიტომ რომ რაღაც რბილი რეზინია. თუ ხელი რამე ფიზიკურად არ მოკიდეთ, არ გამოძვრება. ფანარიც, რავი, საკმაოდ ის აქვს, რა ქვია, აი მივინათებ დღეა,